მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ გრიმდის ტარო მომავალ კვირაზე, აი უკვე დამდგარ კვირაზე. უახლოეს 7 დღეზე ნახოთება. Როგორი ჩანს ეს კვირა ტაროს თვალით დანახული? Ეს არის ძალიან ორიგინალური, ძალიან ძალიან მისტიური, ძალიან ღრმად ღრმად შინაარსობრივი ტარო. Და ვნახოთ, როგორ ხედავს მიმდინარე კვირას თქვენთან მიმართებაში. აი ესეთი ლამაზი ტარო გვაქვს ჩვენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ როგორი იქნება მიმდინარე კვირა სიყვარულში, საქმიანობაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, სოციუმში, ხალხის დამოკიდებულება თქვენთან მიმართებაში და ასე და ასე შემდეგ. ნახოთ. ჯერ ზოგადად ამოვიღოთ 1-2 არკანი და ვნახოთ, როგორ ჩანს მთლიანად ეს კვირა ერთ მთლიანობაში. ნახოთ. 3 არკანის ინფორმაცია. 1 2 3 1 2 და 3. მე არ ვიცი ახლა ვინ მიყურებთ თქვენ, რა ცხოვრების პერიოდს გადიხართ, რა პალასას გადიხართ, მაგრამ აქ ჩანს თქვენი ფიქრები, თქვენი გრძნობები რაღაცა გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლასთან დაკავშირებით. Ara, მე მესმის, რომ როგორც ექიმთან არ მივა ჯანმრთელი ადამიანი, ისეთ არის ყურებას არ დაუწყებს, აი ესეთი დაალაგებული ცხოვრების მქონე ადამიანი და ბედნიერი ადამიანი. Მაგრამ აი თქვენი განწყობა აქ ამოვიდა, იცით? Თქვენი განწყობა, აი მაგათად პირველი ეს არკანი, მერვე რვიანის თასები, თქვენ გეცოდინებათ უკვე ამდენს ვუყურებთ ტაროს და უკვე გეცოდინებათ რვიანი თასები რა არის, კოშკი რა არის, ათიანის ხმლები რა არის, ხო? Აი სამი არკანი ამოვიდა, ხო ხვდებით ახლა, ნახეთ რასთან გვაქვს საქმე. მიმდინარე კვირასთან დაკავშირებით თქვენ რაღაც უიმედობა გაქვთ, რაღაც აი ახლა ისეთი სიტუაცია გაქვთ, თითქოს აი ვერ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, თან ეს ფიქრებიც მოწოლილი გაქვთ, რომ აი არა, რაღა უნდა მეშველოს, ფიქრობთ ახლა, რა უნდა მეშველოს, ნუ რა არის ახლა ჩემი საშველი არის რამე? რამე მიშველის? კი ჩემო კარგო, კი გამოსავალი ყოველთვის არის, დაწყნარდით, დამშვიდდით, გაწონასწორდით, რისთვის ვართ აქ ჩვენ ახლა თავშეყრილები? Რომ გავწონასწორდეთ, ხო? ტარო ჩვენ გვაფრთხილებს, ტარო ჩვენ გვეხმარება. ახლა ყველაფერი ტაროზე კი არ არის, ვთქვათ, ტარო კი არ მართავს ჩვენ ცხოვრებას, მაგრამ ტარო ჩვენ გვეხმარება, რომ ქვეცნობიერი ავამოძრავოთ და გავააქტიუროთ, ხო გესმით? ქვეცნობიერი. Იმიტომ რომ ყველას გვაქვს ჩვენი რაღაცა ინტუიციები, ჩვენი ქვეცნობიერი, რას კარნახობს ამა თუ იმ სიტუაციაში. მოეშვით, მოდუნდით და აუცილებლად წამოვა აზრები და წამოვა, ასე ვთქვათ, მაშველი რგოლი გააქტიურდება თქვენს ქვეცნობიერში. რვიანის თასები, აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც დარდობს, რომელიც ფიქრობს, რომ თითქოს აი დამთავრდა, დასრულდა ეს ყველაფერი და თეთრ რა ვქნა ახლა, რამე შველება ეუბნება ეს ქალბატონი თავის თავს. შეიძლება ბატონიც აქ არ არის ახლა, შეიძლება ხატია ხატი, შეიძლება ხატია ქალი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქალზე ვსაუბრობთ. აქ შეიძლება მამაკაციც იყოს, იგულისხმებოდეს. მამაკაცი, ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ რა ეშველება ახლა ამ ურთიერთობას, დამთავრდა ნეტა, მოიხედეთ უკან, არ დამთავრებულა. და საერთოდ არა მარტო ურთიერთობას ეხება ეს, საერთოდ ეხება სიტუაციას, რომელიც თქვენ გონიათ, რომ მორჩა, არაფერი აღარ ეშველება. თუმცა ამის გვერდით ამოვიდა კოშკი, მაგრამ არც ეს არ ნიშნავს იმას, რომ დამთავრდა და დასრულდა ყველაფერი. აი ეს ყველაფერი ფიქრები, თქვენი ფიქრები, რაც ახლა გიტრიალებთ თავში, კიდევ უფრო მეტად ამძიმებს ამ სიტუაციას, იცით? პრობლემა, რომელიც თქვენი ფიქრებიდან იწყება. აი ფიქრების თავის პრობლემა, თავში დაბადებული ფიქრებიდან მოდის ეს სიმძიმე. აბა თქვენ შეხედოთ ცოტა ლაითად ამ სიტუაციას, ცოტა ნათელფერებში შეხედეთ. ხო, შეხედეთ.
შეიძლება ახლა მითხრათ, რომ როგორ შევხედო ნათელფერებში, როცა ძალიან მუქფერებშია. Მუქფერებშია, მაგრამ იცით რა არის? Ჩვენ უნდა აღვიქვათ და ჩვენ უნდა დავახვედროთ ამას ნათელი ფერები. Დიახ, ნათელი ფერები, იმიტომ რომ ის მუქი ფერები მოვიდა ნეგატივისგან. Ის მუქი ფერები მოვიდა ნეგატიური ენერგიებისგან და დემონისგან, ასე ვთქვათ, შაუბნელი ძალებისგან. Ჩვენ დავახვედროთ ფერადი ენერგიები. Მესამე არკანი, ზუსტად ახლა ამის გაგრძელებაა ეს ათიანის ხმლები. Ათიანის ხმლები, როცა ადამიანის მდგომარეობა ჩანს, ეს სულიერი მოკვდინება. Სულიერი მოკვდინება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავემორჩილებით აი ამ ფიქრებს. Машин შეიძლება მოკვდეს სული, ხო გესმით რა? Უნდა მიუშვა მაშინ ნებაზე ეს ნეგატივი და შემოუშვათ თქვენში მთლიანად და მთლიანად უნდა მოიცვას მაშინ თქვენი თავი. Ხო ხვდებით? Თქვენ თვითონ აძლევთ უფლებას და თქვენ თვითონ აძლევთ ნებას იმ ნეგატიურ ენერგიებს, იმ ენერგო ვამპირებს, ნეგატიურ ენერგო ქანქარებს და საქანელას, ხო, ენერგეტიკულ საქანელას, რომ შემოვიდეს თქვენში. Თქვენ აძლევთ ამის უფლებას თქვენი უნების ყოფობით. Თქვენ როცა იცით, რომ რა თამაში მიმდინარეობს, როგორ გიტევთ თქვენ ნეგატივი, მაშინ ამ თამაში აღარ ჩაერთვებით და ასე აღარ გაგანადგურებთ და ასე აღარ მოგაქცევთ თავისი აი ამ მარწუხების ქვეშ, აი ეს ნეგატივი. ხო ხვდებით, რასაც ვამბობ, მიხვდით, ხო? Მოდით ახლა ეს ჩვენ ავიღოთ ეს სამი ნეგატიური არკანი, რომელიც თქვენ ტვინში ახლა კრეალებს, ახლა ვინც მიყურებთ. Da, შევცვალოთ კურსი, უკვე გავაცნობიერეთ, რასთან გვაქვს საქმე, ხო? Ხო ესეა. Გავაცნობიერეთ, რა თამაშიც მიდის. Ხართ თქვენ რაღაც უარყოფითი სცენარის თუ ვარიანტის, ვიღაცის მიერ დაგებული ვარიანტის მსხვერპლი და თქვენ მთლიანად გარემოცული ხართ აი ამ მისი თამაშის გარემოცვაში ხართ, მისი თამაშის. Აბა ვნახოთ ახლა. Რამდენადაც თქვენ უკვე აცნობიერებთ თუ რა თამაშიც მიდის თქვენს მიმართ, ახლა შევხედოთ. თქვენი ქვეცნობიერი რას გთავაზობთ, რას კარნახობთ თქვენი ქვეცნობიერი? Აქ ამოდის ეს თამაში მომდინარეობს სავარაუდოდ სიტუაციისგან, ან მამაკაცისგან, რომელმაც დაგიგოთ აი სიტუაცია, როგორც მახე. Იმიტომ რომ აქ ჩანს ხმლების რაინდი, გესმით? Შეიძლება კონკრეტულად პიროვნება არ იყოს, მაგრამ სიტუაცია, რომელიც აი ესეთი მამალი ხასიათისაა. Ჩანს აგრეთვე სამყაროდან დახმარება აი ამ სიტუაციაში. Თქვენ რო გონიათ, რომ სამყარომ ზურგი შეგაქციათ, სულაც არ არის მასე. Ზუსტად მაშინ გვეხმარება ჩვენ სამყარო და ყველაზე ახლოს არის მაშინ, როცა ჩვენ გვიჭირს. Როცა ჩვენ დაუშვა დაბნეულები ვართ და არც კი გვახსენდება, რომ ლოცვა წარმოთქვათ სამყაროს მიმართ და ღმერთს ვთხოვოთ დახმარება. Მაგრამ სამყარო ამ დროს თქვენთან არის, გესმით? Და გეუბნებათ, რომ აქ ვარ, აქ. Აქ ვარ და მე მზად ვარ დაგეხმარო, მაგრამ შენ გახსოვ ვარ, გესმით? Შენ გახსოვ ვარ. Და ამ დროს უნდა გადმოიღოთ ლოცვის წიგნი, ან თქვენი სიტყვებით უნდა წარმოთქვათ სიტყვები, რომ ღმერთო დამეხმარი ამ სიტუაციიდან გამომიყვანე, ღმერთო რა გეხვეწები, რა ღმერთო, აი ხო ხედავ, რომ ახლა ასეთ სიტუაციაში ვარ. Საყვარელმა მიმატოვა, შეყვარებულმა მიმატოვა, ვალებში ვარ, ის მაწუხებს, ეს მაწუხებს, რაც გაწუხებთ, გესმით? ყველაფერი უთხარით, ამოალაგეთ ყველაფერი და სამყაროს უთხარით. თქვენს ფარველ ანგელოზებს ესაუბრეთ, თქვენს ფარველ ძალებს ესაუბრეთ. Რაც გინდათ ის მიმართეთ, თუ გინდათ უფალო, თუ გინდათ ღმერთო, თუ გინდათ სამყარო, თუ გინდათ ჩემო ფარველო ანგელოზებო, ჩემო ფარველო ზეციურო ძალებო. Ოღონდაც მიმართეთ ხალხნო სამყაროს, რომ მან დაინახოს, რომ თქვენ გწამთ სამყაროს არსებობისა და რამდენადაც ის ჩვენშია. სამყარო არის ჩვენში, ჩვენ მის გარეში ერთი წამითაც არ გვექნებოდა ლაპარაკის უნარი. გათიშულები ვიქნებოდით და საერთოდ სიცოცხლეც არ გვექნებოდა სამყაროს გარეში. სამიანის მონეტები, ეს არის სამყაროს თანადგომა. სამყარო თქვენთან არის. ეს ძალიან ძალიან ძვირფას ტაროს გიშლით, შემოკარგებო კლიმტ, გუსტავ კლიმტის ტაროს. Და ისეთი არაჩვეულებრივი არკანებია მასში. Ისეთი არაჩვეულებრივი არკანებია გაერთიანებული მასში, ისეთი შინაარსობრივი, ისეთი დატვირთული, ისეთი მაგიური, ისეთი სასწაული და ისეთი ულამაზესი. Და თქვენთვის
თქვენთვის იხარჯება ახლა დღეს აი ეს ტარო თქვენთვის მუშაობს ეს ტარო გუსტავ კლიმტის ტარო და მოკლედ სამყარო არის თქვენს გვერდით და ნუ დაიზარებთ და ერთი ორი სიტყვით დაელაპარაკეთ სამყაროს თქვენს დარდზე და თქვენ ნახავთ როგორ შეგიმსუბუქდებათ ეს დარდი და არა მარტო შეგიმსუბუქდებათ გამოსწორდებათ ძალიან ბევრი რამე ნახოთ გამოსწორება ამ სიტუაციის ამ პრობლემების დიახ აი აქ თქვენ გახართ ზუსტად ეს ადამიანი რომელიც სამყაროს ევედრება სამყაროს ევედრება რომ დამეხმარე და გზებს ეძებთ მეცხრე არკანი ამოვიდა და ჩანს ცხრიანის კვერთხები რაღა თქმა უნდა ცხრიანის კვერთხები არის სიტუაცია რომელიც არის ცოტა დაბნეულობის სიტუაცია მაგრამ ყოველ შემთხვევაში პერსპექტივების როცა ადამიანი უკვე გაწონა სწორდება და საკუთარ თავში ნახავს ძალებს ხო მას უფრო მეტი პერსპექტივაც გამოუჩნდება პერსპექტივა სწორი გზების, სწორი სიტუაციების გამონახვის. ეხლა ვნახოთ ჩვენ, ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? მიმდინარე კვირაზე. აი ამ კვირას როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში? თუმცა უიმედოთ ხართ, გესმით, ეხლა ამ წუთას, მაგრამ უკვე მე გითხარით თქვენ როგორ უნდა დადგეთ სწორ გზაზე. სწორ გზაზე, რა თქმა უნდა, ცხრიანის მონეტები, ცხრიანის კვერთხები არის თქვენს თვალწინ. Ცხრიანის კვერთხები ეს არის უკვე იმედიანობა, ცხრიანის მონეტები ეს არის უკვე მატერიალური კეთილდღეობა, მატერიალური გამარჯვება, სწორ გზაზე გასვლა, ფინანსური ნუ რაღაცა გამოფწყინება, გესმით, ფინანსური გამოფწყინება. ეს ყველაფერი თქვენ გაქვთ მომავალში, აი ამ კვირის ბოლოსთვის უკვე ეს ყველაფერი დალაგდება. რატომ? როგორ? იმიტომ რომ თქვენ მიმართავთ უკვე გაწონასწორების გზას, გესმით, როგორ უნდა გავწონასწორდე, როგორ უნდა დავდგე სწორ გზაზე. სამყაროს დახმარება ჩემთან არის, ჩემს გვერდით არის, როცა თქვენ ამას აღიარებთ, უკვე ყველაფერი სწორ გზაზე დადგება. და ვნახოთ კვირის ბოლოს თქვენი კმაყოფილება. კვირის ბოლოს თქვენი კმაყოფილება, იყოს ეს არგანები, რას მიშლის. კვირის ბოლოს თქვენი კმაყოფილება. Აქ ამოვიდა ორი არკანი, ხუთიანის ხმლები ამოვიდა. ეს ინერციით კიდევ მოყვებათ ეს მთელი კვირის ეს ჯანჯღარი და ასე ვთქვათ სულიერი რყევა, გესმით, აი ამ რაღაცა განსაცდელებიდან გამომდინარე. მაგრამ კვირის ბოლოსთვის თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. კვერთხების დედოფალი ეს არის მისტიური ქალბატონი, ჩემოკარგებო. პირდაპირი მნიშვნელობით ქალბატონებზე ასრულდება ეს და რა თქმა უნდა ბატონებზედაც, მამაკაცებზედაც, იმიტომ რომ კვერთხები აქვს დიდი ცეცხლოვანი ენერგიებია. ხო ხვდებით? ყველა გემორჩილებათ კვირის ბოლოს თქვენ უკვე იქნებით გაძლიერებული, მოწესრიგებული და ასე ვთქვათ ფორმაში მყოფი, გესმით, და გაგახსენდებათ აი ეს დღე თუნდაც ჩვენი საუბარი, რომელმაც უნდა იმუშაოს წესით თუ თქვენ მიიღებთ ამ რჩევებს. ესე იგი, რჩევები, ერთი რჩევა, რომ თქვენ მონახოთ საკუთარ თავში ძალები, მეორე, რომ გახსოვდეთ, რომ სამყარო ყველაზე ახლოს არის, როცა გვიჭირს, და მესამე, რომ მიმართოთ სამყაროს დახმარებისთვის და ეს ნებისმიერ დროს შეგიძლიათ, სადაც არ უნდა იყოთ. საპირფარეშოციც რო იყოთ, იქაც შეგიძლიათ, იმიტომ რომ ღმერთი ყოველთვის ჩვენთან არის, გესმით? ყველაზე ციხეშიც რო იყოთ, გესმით? უდაბურ ტყეში რო იყოთ, უდაბნოში რო იყოთ, სადაც გინდათ, სადაც არ უნდა იყოთ, ღმერთი ყველგან ხედავთ და ის ყოველთვის ახლოს არის, მაგრამ ჩვენგანაც ითხოვს რა, ჩვენგანაც ითხოვს სამყარო, რომ ჩვენს გვახსოვდეს, გესმით, რომ ცალმხრივად არ მუშაობდეს სამყარო. ჩვენც ხო უნდა გვახსოვდეს, ჩვენც ხო უნდა ვამბობდეთ მადლობას, ხო, მის მიმართ, ხო უნდა ვამბობდეთ მადლობას. წარმოვთქვათ მადლობას სამყაროს მიმართ და ნახეთ თქვენ, ნახეთ როგორ გაგიადვილდებათ ცხოვრება. დარწმუნდებით ამაში. გაიხსენეთ ჩემი სიტყვები და აი ესე მოიქეცით ჩემო კარგებო, როგორც გირჩევთ ტარო, როგორც გირჩევთ მე, იმიტომ რომ
Ragața mina ha se hlamet, schoreba și hoda macu, ce mi gamustilebat, sulieri practic evidat, schorebi se uli gamustilebat. Asero mimartet sam aros dahmare bisuista dagehmarebat, isit tkwen. Esaris pactiurat urtiert tanam shrumloba, sam arosidat kweni, hogesmit, sam aros uarst kendrom negahsoft, dat kwenz esaubret mas, ras gargat, garda imisarot kwen, miigept sam arudan. Bonuseps, dahmarebas, hadajeras, rajubiabas. Aies. Tkvens inașei august au glintis taro, aiesim șvenieri taro, da, șesanișnavi, asuhi, polos, tkven chanhat, esarim tavari. Tkven chanhat, gazli, republic, vertrebis de dopali, diplomati, misti urical batoni, romelici, itvalis ineps, samparos mirts esseps, tauts erel canoneps. Aiesedi pasuhi, otkventis. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, didi madloba. Gamoxadet tkveni shepaseba, tkveni shtabeshileba videos kvemot da like-et, moiqonet. Titeol tkveni like-i ari umnishnelovanesi chemtvis, tkventvis, arosvisat, arosarxis tsarmateba ganvitarebistvis. Rat sheegeba personalurat arosgardis garshlis surveltatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599 577 343. Damirekhet damimesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro tkvensave shegitkvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats gnebat, romelits gaqobt. Ikve moxteba taros gashla, ai ase rogorc miqurebt, tkven rogorc chemkitkveli, ise ijdebit chems tsin. Tkven dainakhavt qelapers ra arkanebits amovat kventvis. Tkveni survilis amep romeli darots gindat imas gavshlit. Tu gindat Klimti, tu gindat Salvador Dali, tu gindat Oshodzentaro, tu gindat Zelandi, tu gindat Tlis Borbali da ase shemdeg, tu gindat Okros Borbali da ra vitsi romelits gneba, tu gindat klassikuri Taro Rider Waite. Aseti ganzqobit, aseti mshvenieri amaglebuli ganzqobit. Droebit, dagem shvidobebit, minda gisurot tsarmatebebi, shvidoba, gamarjveba da ptqinvale kvira konodet. Momaval shekhvelit.